მე ხშირად ისმის კითხვა, რატომ ვერ შეძლო სახელმწიფო მოქალაქეების დარწმუნება, რომ აცრა დღეს არის ერთადერთი იარაღი. Და ხომ არ ფიქრობთ, რომ აი თუნდაც ის მარათონი, რომელიც გუშინ დაიწყო რეგიონებში, საინფორმაციო კამპანია აქტიური, უფრო ადრე რომ დაწყებულიყო, დღეს იქნებოდა სხვაგვარი ვითარება. Ама რა გითხრათ, არ ვიცი, ჩვენ თვითონ ახლა. Მე პირადად და ჩემი კოლეგები დაახლოებით ივლისის თვიდან ესე დავდივართ, ადრე რაიონ დავდიოდი, საწარმო დავდიოდი, ეხლა სოფელ დავდივართ. მაგრამ თქვა არ გონია, რომ მაგალითად მედიას რო დაუსვათ ეგ საკითხი, რომ ყوار იყო მეტი საჭირო მედიიდან უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება ადამიანებისათვის. იმიტომ რომ ახლა ისეთი კითხვებზე მიწევს პასუხის გაცემა, როცა თქვათ ეს პერსონალურად ხვდები ამ ადამიანებს, რომლებიც ნუ არ ვიცი ახლა ძალიან ხშირად არ ეხება. ნუ ალბათ ყველას გონია, რომ ყველა ფეისბუქშია და რაღაცა ნახულოს ფეისბუკიდან სამწუხაროდ უარყოფით ინფორმაციის მეტი არაფერი არ მიდის ამ ადამიანებთან. Da, ეს ყველა მე რომ ხდებიან ადამიანები, მეუნებიან, რომ აი რა შეიძლება, რომ ტელევიზიით ესენი ყველა მივიღოთ ეს ინფორმაცია უფრო მეტად. აი ესე მეუნებიან ადამიანები. არ ვიცი ხო, მე არა ვარ პიარის ასე თქვა დიდი სპეციალისტი. ჩემზე უკეთ ეს სპეციალისტები არიან, ვისაც ფსიქოლოგიური, სოციოლოგიური თქვა განხრით მუშაობენ და როგორია ეს მასებზე მუშაობის თქვა სპეციფიკა, მაგრამ ფაქტი ერთია, ხო, რომ ადამიანებს ისეთი რაღაცების გამო არ უნდათ აცრა, რომ შეიძლება გაგიდეთ, თქვა, რომ რატო აი საიდან აქვს ეს ინფორმაცია. განსაკუთრებით აწუხებს მაგალითად ის, რომ რატომღაც თურმე სქესობრივ ფუნქციაზე მოქმედებს, არ ვაქცინა, გამრავლების ფუნქციაზე, რეპროდუქციულზე. აი ისეთი კითხვები აქვს ადამიანებს, რომ და მართალია ისეთ ადამიანს უნდა მივეწოდოს ეს ინფორმაცია ყველანაირად, რომ არ ხდება. ერთ-ერთი ეს არის ალბათ საინფორმაციო კამპანია, რომ კითხვა აღარ დარჩეს უპასუხო არცერთ მოქალაქეს.